გამარჯობა. მოვედი. ეხლა საქმე ის არის, რომ გამარჯობა ხალხებო, დაიცათ, დავჭდეთ. ვაიმე დედა. საქმე ის არის, რომ როგორც ვარ სახლში, როგორც ვიყავი და როგორც ვარ, ეგრევე მოვედი. დაიცათ. რა ქვია, ეხლა თუ ვინმე ახალი გადამაწყდება და ამადიანი ხარო, ამადიანი ვარ სახლში, ეგ იცოდეთ ყოველთვის. ვინც არ მიცნობს. ვინც მიცნობს, ხო იცით, არა და ხო, აი სალფეტკი მაქვს. ნუ მოიწმინდა თავპისო იმითიო. ხალხო, ვიწმებით. ცხელა. გუშინ, დღეს, ეს დღეები, ეს კვირა ცხელა ძალიან. გუშინ და დღეს ბუგვა. და ეხლა ბატონო რო ავდექით, წაწოლილი წყნარი საათიდან რო ავდექით, ისეთი წვიმა დასცხო, რომ თუ არ მოგლეჯავდა იქით ამ ხარეს გადმოფარებული რო გვაქვს ფარდა არ მეგონა. შენ ლომი, ვაიმე, ლომი პალმა. შენ იყავი აქ. ხოდა. პალმა. კუცრად უფარავ ლომს. ხოდა. ეს ხალხო თქეში ეხლა მოუნელა და ვერ დავკეტავ აი აქ კარებს, იმიტომ რომ შუა კარებიც დავკეტე და გავიკუდები. ეს არის უშაქრო წვენი, მარწყვიო, ლიმონიო, რაღაცა ოსტაფილოვო რაღაცებია. ოღონდ ნახევარი წყალი დავასხი და მაინც არ ვენდობი მე მაგ წვენებს. ვისაც შაქარი გაქვთ, ან საერთოდ დიეტაზე ბრძანდებით, თავი არ მოიტყუოთ და ნატურალური წვენები არ მიირთვათ, შაქრით არის გამოტენილი. ხალხო, ეხა იტყვით, რომ ისაო ინოჩენტემ სიმღერა დადოო და ნანას ვიდეოც მოყვებოდა ვიცოდითო. მართალი ბრძანდებით, ინოჩენტემ სიმღერა დადო და ნანას ვიდეოც მოვიდა. გინდათ უსმინეთ, გინდათ არ უსმინოთ, რავი როგორც გინდათ ისეთ ხასიათზე ვარ ეს ბოლო ხანები, რომ არაფერი არ მანაღვლებს, არაფერი ძალიან სუბუქათა ვლაპარაკობ, მანაღვლებს არა, მკიდი არა, ყველაფერი მოკლედ. ეხლა დღეს ვიყიდე ესა. რა მოგიყვეთ, რა გითხრათ, არ ვიცი, მეც არ ვიცი, მე მომაგონდებ, მომივა თავში აზრები და მე ვისაუბროთ. დღეს ვიყიდე რულეტი. მოცარელას რულეტი. რა ქვია მაგას არა ვყიდულობ ხოლმე, უფრო მე თვითონ ვაკეთებ, ვყიდულობ ხოლმე ამ მოცარელას ფირფიტას და მე თვითონ ვაკეთებ, ოღონდ მე ვაკეთებ ხოლმე ტონო, პამიდორი, რავი, რაც გინდა რა, კაპერი. და ეხლა მითხრა, არაო, კარგიაო, ესე მინდა რაღაცნაირად ავწიო და გაჩვენოთ ახლოდან. აი ეგეთი. ისო ხამონიაქო, რა ქვია მაგას, ლორი და ლორი აქვსო და თვითონ აკეთებენ ეს ჩემი რა ქვია სალუმიერეს ძეხვაულის განყოფილება. ისაო, ვაიმე, აი დაიცადეთ ცელოფანი ისევზე და აქ დაიდეთ, არ მინდა ამიანად არ მივირთვა. პელიკოლაში იყო გახვეული. ხო და ესა ხამონიო და გორგონზოლა აქო გულშიო, გორგონზოლა, ობიანი ყველი და მაგიტომ ვიყიდე რომ გავსინჯო. ხო და აბა ვნახოთ ერთი რანაირია ეს გორგონზოლათი. მე გორგონზოლა მიყვარს. ლორი მიყვარს. მოცარელა არ მიყვარს. მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა ერთმანეთში არაფერი არ უნდათ. არაფერი შუაში არ არიან რა. ნუ ამ ერთსაც შევიტენი უბრალოდ, იმიტომ რომ რა მევჭამო. აი აქ არის გორგონზოლა. ესაა გორგონზოლა.
გორგონზოლას ფირმას ქვია იგორი. ასე ვთქვათ, ამას უნდა ან ჭადი და ან კიდევ ღომი. ღომს და იმიტომ რომ ძალიან მარილიანია. ცუდი არ არის, მაგრამ რაღი და არ ვიცი, კილო ძალიან ძვირია ხოლმე, ამას რო აკეთებენ არ ვიცი, არ მაინტერესებს. ეხლა ხალხო, როგორ რა ხდება ჩემთან ახალი, ან კარგი, ან ცუდი. რა ვიცი, მე არც არაფერი ახალი და განსაკუთრებული, არც არაფერი ცუდი და განსაკუთრებული ეთყობა რომ არ ხდება. ეხლა ეს სათვალე მაწუხებს, ამიტომ საჭირო არის რომ გამოვიცვალო და გავიკეთო შავი. თქვენ თქვით მე რომელი მიხდება? არა, მოხდენის გამო არა. სულ არ მენაღლება მოხდენა, მაგეებსაც გადავედი უკვე როგორ ვთქვა რა, დავიდავანები რა მიხდება და რა არ მიხდება, ის არის. აი აქ დიდი რო არის არა, აი აქ ცხვირზე მაწვება, ცხვირის ნესტოებს მიკეტავს, როგორ გითხრათ არ ვიცი. ხო და ეგრე. ეხლა ხალხებო, ნეტა სწორედად გამაგიდა, ვაი მე რაღაცნაირად ვერ ავგუობ ვიდეოებს, ხო, ინაჩეტეზე გითხარით რომ სიმღერა დადო მეთქი 80-იანი წლების ჩელენტანოს სიმღერა. ჩელენტანოს სიმღერები ძირითადად კარგად გამოსდის ხოლმე და რა ვიცი, ხა თქვენ თვითონ იცით. რა შემეხება მე? ვარ რა. აი პირადში ვინც წერს ჩემი გოგოები არა, იმათ კი იციან და ვუთხარი და წინა კვირას ხო არის ხოლმე პერიოდები რომ ესე უმიზესოთ რა, არა ხარ, როგორ ვთქვა რა, ვერი ხო და ჩემმა ბავშვობის, ჩემი კორპუსის მეზობელმა, ეხა თბილი ხლა არა, მთელი ცხოვრება თბილისში ცხოვრობს. და მე გავაზიარე Facebook-ზე Facebook-ი ხო გიგდებთ დრო და დრო ისა შენი მოგონებები და მე ჩემი არც Facebook-ზე შევდივარ, არც რა უნდა მოხდეს, უიშვიათესად და როვანთი ვარ ხოლმე მწვანეთ და ჩემი მირეკავს თურმე და მე კიდე მაგ დროს Facebook-ზე კი არა ვარ, TikTok-ზე ვარ. ხო და რის თქვა მინდა. მაგას დავიდავალებოთ. არ შევდივარ დიდად Facebook-ზე და ამომიგდო ამ Facebook-მა ისა მოგონებები და იყო დედაჩემის სურათი. დედაჩემთან კვირაში 1-2 გავდიოდით ხოლმე სანახავად, როცა მუშაობდა რა, ქალაქ ბარში. ხო და გავდიოდით ხოლმე ან დილით, ან რა ვიცი, როცა ჩემ ქმარს რო ვეთყოდი, წავიდეთ დედაჩემთან, წავიდოდით, გამოვიდოდა ხოლმე დედაჩემი და იქვე ზღვის ნაპირას პატარა ბარი იყო, კაფე და იქ ავსხდებოდით და იქ არის სურათი გადაღებული. მე გადაუღე დედაჩემს ეგ სურათი და ეგ სურათი გავაზიარე რა Facebook-ზე და წავაწერე რომ აი მე მეთქი დედა როგორ მჭირდებით თქო და რა თქმა უნდა ეხლა ვინც ჩემი ახლობლებია და წაიკითხეს მიხვდნენ რამას რაღაცა და წამოვიდა მე პირადში წერდნენ როგორ ახარ რა ხდება ხო და ამ ჩემმა მე ძველის ბავშვობის ჩემი ბავშვობას ვეძახი მომწერა რომ როგორ ახარო 2 დღე არ მიპასუხია 2 დღე არ მიპასუხია 2 დღე ვფიქრობ ის დღე და მეორე დღეს უპასუხე საღამოთი რა ხო არის რომ შეგიკითხებიან ეხა დღეში რამდენი ადამიანი გეკითხებათ როგორ ახარ და პასუხობ კარგად აპასუხობ ცუდად ან ისე რა ვიცი ხო პასუხობ რაღაცას არა პასუხობთ და ის იმდენად სენსიტიური ვიყავი იმ დღეებში იმდენად როგორ ვთქვა ვიცი მგზნობელობა მქონდა მაღალ იმაზე რომ დავფიქრდი აბა როგორ ავარ რომ პასუხი კი რა თქმა უნდა შემიძლია მივწერო რომ ისე რა და კარგად ვარ და აი უბრალოდ რაღაცა ესე შემიძლია მაგრამ დავფიქრდი არ ვიცი რატო მთელი სიგრძე სიგარით დავფიქრდი როგორ ვარ და ვერავ პასუხობდი ჩემ თავს ვერავ პასუხობ როგორ ვარ
ეხლა უყურებთ, სხვათა შორის ეს კითხვა როგორ ხარ, ძალიან მაგარი კითხვაა და ძალიან ბევრ ამის მომცველია. ანუ ჩვენ უყურებთ ზერელეთ, სავალდებულო კითხვა პასუხთა რიგში დგა. როგორ ხარ? კარგად, რავი, რა მჭირს შენ როგორ ხო? მაგრამ აბა დაფიქრდით ერთი როგორ ხარ. ანუ გაისიგრძე სიგანე მდგომარეობა როგორ ხარ და ახლა მე დავფიქრდი, ახლა იტყვით ამას მეტი საქმე მართალია, მეტი საქმე არა მაქვს, მართალია მაკლია, მართალია სრული სიტყვები აღარ მინდა, მაგრამ ეგეცა ვთქვათ. ხო და მე აი ახლა ვფიქრობდი, ჩემ თავს ვეუბნები. ახლა ვიღაცამ რო შეეკხედოს გარედან და პრობლემა საზრუნავი შენ არა გაქვს საჭმელი, სასმელი, ხელფას შენ არ ელოდები ესა ვიღაცამ გარედან რო შეხედოს, ხო? და იტყვის რომ რა გიჭირს, ეს ძალიან კარგად ხარ. ეხა ის ადარდებელი რომ გენატრება და შენიანებიც გეა, ჩემი ძმა მენატრება, ჩემი ძმის ოჯახი მენატრება, დათესავები, ახლობლები, ესენი, ისინი, მაგას თავი დრო დავანებოთ ახლა რომ გენატრება და შორს ახარ, ეგე გავიგეთ, რომ ეგ პრობლემაა და ეგ მარტო ჩემ თავს არ არის, რავი მე ქვეყანა მაგ დღეშია. ხო და დავფიქრდი მე. ეხლა რო თქვათ, მე რო სხვა მხრიდან შევხედოთ ჩემ მდგომარეობას, რანაირად უნდა ვთქვა, რომ კარგად ავარ. როცა აი სოხერი დაავადება გაქვს, ეს კიბო შიგნიდან ჭამს და გიჭამს ყველაფერს და კლავს ნელა და ბიჭნაბიჭ. პლუს მაგას ტკივილები, მაჯვნივ, მარცხნივ, ფეხები, ხელები, კლავები, რა ვიცი, სახსრები, თავი ისა არ მაკლია ტკივილები, არ მაკლია ყოველდღე. მე არ ვიცი რა არის ტკივილების გარეშე ცხოვრება ერთი დღე. არ ვიცი რა არის. წლებია. ხო და რანაირად უნდა თქვა რომ კარგად ავარ, არა? ვერა, ცუდად ავარო რო თქვა, ეთქვა, კაი რა, ერთი რა ცუდად ახარ ახლა, კაი. ვერც მაგას იტყვი, ვერც იმას იტყვი, ვერც ამას იტყვი. არ ვიცი როგორ ავარ. არის პერიოდები რომ ყველაფერი შავად მეჩვენება. კიდევ მეორე თქვენ არაფერს არ შემოგწუწუნებთ, არავის არაფერს არ აკკიდებთ, აბსოლუტურად კი ისე ვლაპარაკობ ძაღლი ყეფავს მე ამ შემთხვევაში. ხო და წოლაში ვერ ვიკლებ 1 კილო მოვიკელი. 1 კილო მოვიკელი, არ ვიცი ისიც როგორ შავიდღით. მეგონა რომ ის უბრალოდ მეთქი ის რაღაცა სითხე იყო მეთქი და წავიდა, მაგრამ არა გაჩერდა, შევინარჩუნე ის 1 კილო რა, მოვიკელი. ხო და აიგრე. გუშინ წავედი ისე მუხლში გავიკეთე ეს ოზონის ნემსები. მეოთხარი ექიმო, უგაცრავ და რამდენი უნდა გავიკეთოთ მეთქი ესა? მინიმუმი 6-7-იო. ეხლა ერთი მხრივ რო თქვათ, იტყვით ადამიანი რომ ოჰ, კაი რა, ეხლა ეს ფულები რო გადის, ამდენი ფულები რო მიდის, ეს ჩემი ქმრის ხან რა კონტროლი, ხან რა ექიმი, ყველაფერი ფასებზე დავდივართ. ანუ უფასო ექიმებთან არ დავდივართ. იმიტომ რომ ჯერ უფასო ექიმს უნდა ელოდო თვეები და მესაც აზრი არ აქვს, მოკლედ. ეს ისინი პაპილომები მოვიჭერე, ფულია გადასაყრი. ყოველ იმაზე ნემსები დიხარ, ფულს იხდი. არ მახსოვს კიდე რა, ბევრი რამე არ მახსოვს. ხო და ეგ ცალკე. აი პაჭი-პუჭყა რაღაცებს რომ ყიდულობ და ფულებს ავფლანტავ, ეგ ცალკე. ეგ ცალკე. დაავტორმუსდი ხალხ, არაფერს აღარ ავყიდულობ, რაც ჩამოვედით დასასვენებლად რო ვიყავით, იქიდან არაფერი. გადაწყვეტილი მაქვს, რომ მთელი ზაფხული არაფერს აღარ შევიძენ, იმიტომ რომ ხან უნდა წავიდეთ, ხან უნდა რა, ხან უნდა ხო, ისა მიწვევა მივიღეთ ბატონო. ხო და იმას ვამბობ რა, არ ავყიდულობ, იმიტომ რომ როდის ჩამოვა, არ ჩამოვა, მოკლედ რა, არ მინდა პრობლემები, მინდა რომ წყნარად გავიარო ეს ზაფხული. მოწვევა მივიღეთ ქორწინების 50 წლის თავი აქვს ამის მეგობარს. ხო და ძალიან დიდი ბოდიში და ვერ მივდივართ, იმიტომ რომ 11 ივლისს აქვთ და ჩვენ 9 თუ 10 ივლისს აღარ მახსოვს კარგად რო გდომებოდა გადავწევდით, რო ეხლა ისეთი რამე ყოფილიყო, ეხლა სიმართლეს მე ხო იცით სიმართლეს ვიტყვი, რო ეხლა ისეთი რო ჰა და ჰუ
გადავწევდით ორი დღე დაკარგავ ხო იმ ფულს, თანხას იქით არავინ არ დაგიბრუნებს, მაგრამ როდესაც ისეთი რამეა გააკეთებ, მაგრამ არ გვინდოდა. ნუ ასეთი მას იხდიან ხოლმე გრანდიოზულად, როგორც ქორწილი, ისე იხდიან და მოკლედ საჩუქარი შესაფერისი, ჩაცმა და ხურვა შესაფერისი და ყველაფერი, მაგრამ ეს ოჯახი იმდენად მოჭერილია, იმდენად წუნკალია, აი არ ვიცი როგორ გითხრათ რა, აი არ მიყვარა, რა ვქნა, ჩემ ცუდს ვამბობ. ჯერ იყო და ამ კაცმა რომ 70 წლის თავი გადაიხადა, როდის იყო 2 წლის წინ, მარტო ტორტის გაჭრაზე დაგვიძახეს. ჯერ მაშინვე ვთქვი, რომ მე შეურაცხყოფილად ავხსნებ თავს, როდესაც დამიძახებენ, მარტო ტორტის ქორწილშიც უძახიან ხალხს, არ გეპატიჟებიან თლიანად ქორწილში, გეპატიჟებიან მარტო ტორტის გაჭრაზე და მიდიან, ჩვეულებრივ მიდიან. ეხლა ნაკლები საჩუქარი მიაქვთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩაიარა უკვე ქორწილმა, სადილმა, თუ აღშამმა, თუ რაღაცა და ბოლოში იჭრება ტორტი და იმ ტორტის გაჭრაზე უძახიან. ზოგან არის ისეთი ქორწილი, ახლა ჩვენ ვიყავით, რომ ძალიან კარგი ტორტის გაჭრა იყო, ძალიან ბევრი ტკბილეული ახლდა მაგიდებზე და ნუ ფაქტიურად ძალიან კარგი მიღება იყო თუნდაც ტორტის გაჭრაზე, მაგრამ არის ისეთი მიწვევები, სადაც მარტო ერთი პატარა აი ამ ხელა ტორტის დაჭერს დაგიდებენ, პატარა თხელი დაბალი, ჩვენდანი ტორტები კი არ არის და ეგ არის მაგაზე ხარ წასული, ჩაიცვი, დაიხურე, გაიკრასკე, მოწესრიგდი და მიდი და ეხა მე მაგალითად ძალიან იგივე როგორც აქვთ ამათ ისა მოწვევა რომ მოგივა ქორწილში, კი არ გეპატიჟებიან მონაწილეობის მიღება, რომ თარგმნო, პარტიციპაციონე ქვია და გეუბნებიან რომ ჩვენ ბედნიერებაში პატივი დაგდეს და მონაწილეობა მიიღე, გეუბნებიან და გიგზავნიან თუ ან მაღაზიის მისამართს, ან სამოგზაურო ბიუროს მისამართს, სადაც უნდა მიიტანო ფული, ან იყიდო რაღაცა საჩუქარი, ან ფული მიიტანო და დატოვო და მორჩა, მარტო მაგიტო დაგიძახეს. მე პირში ვეუბნები იტალიელებს, რომ ეგ არის მათხოვრობა, ძალიან ჩვეულებრივი, აი TikTok მათხოვრები რო არის, ეგ კიდე ცალკე თემა უნდა მოგახსენოთ. ჩვეულებრივი TikTok მათხოვრები რო არიან, აი ამათ ქორწილში მონაწილეობის მიღებას რო ეპატიჟებიან ხალხს, ეგ არის მათხოვრობა. ხო და ამ 2 წლის წინ მარტო ტორტის გაჭრაზე დაგვიძახეს. მივედით უკვე რომ არეულია ვინწავი და უკვე ვინ მოვიდა რაღაცა ტორტი გაჭრეს, რაღაცა 10-15 წუთი დასხდით და წამოვიდით. საჩუქარი მივიტანით რა თქმა უნდა. და ეხლა ეტყობა იფიქრეს რომ მთლიანზე დაგვპატიჟეს, მაგრამ ჯერ ცნობილია ის რომ ინოჩენტეს კარგი კონვერტი მიაქვს ყველგან. ანუ ორმაგი, რაც დაწესებულია წესი და რიგი არის, იმაზე ორმაგი მიაქვს ყოველთვის ინოჩენტეს, როცა გვეპატიჟებიან სადმე. ან თუ საჩუქარია, საჩუქარიც ისეთივე როგორც წესი და რიგია, ნუ მაგას თავი დავანებოთ. რამდენადაც ხელმოჭერილი არ უნდა იყოს არა ინოჩენტე, ნუ ზომიერად არის ხელმოჭერილი, არც გადამყრელია და არც ისეთი ძუნწი აი იტალიელები რო არიან. მაგრამ აი მაგ შემთხვევაში, სადაც რო უნდა გამოჩნდეს, იქ ძალიან ის არის. ხო და ეხა ინებეს და დაგვიძახეს ჩვეულებრივად დაგვპატიჟეს, მაგრამ ჩვენ მხართ ძალიან დიდი ბოდიშიო, სიმართლეა, მართლა მივდივართ დასასრულებლად და მართლა გადახდილი გვაქვს ბ, კაპარა ქვია აქა. და ამიტომ სერთ არ მაქვს გეგმა რომ 2 დღე დავკარგო, 2-3 დღე მაგის გულისთვის რომ იქ წავიდე იმ ხო და თან თავარი უნდა მოვიწყდა ჩვეულებრივ აკეთებენ მასეთ დღესასწაულს ხოლმე გრანდიოზულად, რესტორანში, კარგად, ლამაზად, ამათ კიდე გადაუწყვეტიათ და სადღაცა აკეთებენ აგრიტურიზმში. აი, აგრიტურიზმი რა, როგორ ვთქვა, თავისი რაღაცა პატარა ის განაპირა სოფელ ადგილას რო აქვთ და რაღაცა თავის სადილებს რო მოგართმევენ. აგრიტურიზმი ძალიან კარგია, ცუდი არ არის, როცა გახვალ უიკენდზე, მაგრამ ის რომ აი ასეთი ფესტა რა არის, ქორწილების 50 წლის თავი გადაიხადო არა. მანდაც ისე ვიწუწკეს. და ამ დროს
რო გითხრათ, ნუ ეხლა თქვენ არ იცით ვინ არიან და ამიტომ თამამად ვსაუბრობ, ეს ცოლი აზარტული მოთამაშეა. ფხეკავს ლოტოებს, რა, ყველაფერს ათამაშობს რა. და ერთხელ 20,000 გამოუშრო ანგარიშზე ქმარს. ქმარი აზი არ იყო, მივიდა ნახა ანგარიში და 0-ზე ზის. კინაღამ გაშორდნენ, დიდი ამბავი ჰქონდათ და კადაჭხობი, მაგრამ ნუ ჩაიარა. და ეხლა ეს კაცი ნახევრად წნევამ დაარტყა და ისეთ მდგომარეობაშია რა, კი ცოტა გადაადგილდება თავისით რა, მაგრამ დაუტოვა ისინი ამ იმან და ინსულტმა და განაგებს ცოლი ყველაფერს და ამ ფულს იქ ზოგავს, გაიგე, სადაც თავი არის გამოსაჩენი და სადაც სიტყვაზე უნდა რაღაცა გააკეთოს. იქ ზოგავს და მერე წავა და გადაყრის ყოველდღე იმეებში. თამაშებში, რა ქვია, გადაფრიკე და მოიგეებში, ვეღარ ვთქვი, გადაფრიკე. ხო და ეგრე, ხო გეჭორავეთ, ხო მოგახსენეთ ჭორები. და ეგრე იყო. მე არა ვთამაშობ. როდის იყო, რომ მოვდიოდით დასასვენებლად რო ვიყავით და მოვდიოდით, ხო? მანქანა როცა დატვირთულია ხოლმე არ ავტოვებთ რა, იმიტომ რომ ვერ გაიგებ უბედური ქურდობა და ყაჩაღობა ყველა ნაბიჯზე და რიგრიგობით შევდივართ ხოლმე ავტოგრილზე. ავტოგრილს რა ქვია? ჯერჯერობით იყო გადასული, მერე მეწავედი. და წავედი, რაღაცა ვიყიდე, ყავა ავიღე, წვენი და კოკა-კოლა რაღაცა რა და ამ კასაზე რო ვიხდიდი ფულს ისო 5 ლარიანი მოგცეთო, ყველა ყიდულობს იქ. მithumetes ქალები და მithumetes ასაკიანი ქალები. შანსი არ არის. და ჩემ წინ ქალს აქონდა ნაყიდი 2. ხო და ისაო მოგცეო ისო, გადაფხიკე და მოიგეო. არა მეთქი მეუთხარი, არ მინდა. დაინახა ეხლა რო არის იფიქრე ეხლა ეს იყიდისო და არა მეუთხარი, მე და იღბალი ძალიან შორდაშორსა ვართ. მეთქი და იმ ქალმა ცუდად გამომხედა. ხო და ეგრე. ხო გეჭორავით. რამდენი მასეთი თამაშობს და აკრობს ფულს იმიდან. ბანკის ანგარიშიდან. თავის ასე შემოკარგებო, არ ვიცი, ხო, ესა რა ჩემსო ვფიქრობდი, მე როგორ ავარ ხალხო გაბურწკო და შევიდე ვიბანაო და ეს TikTok მათხოვრები სხვა რამებზე არ გესაუბრებით TikTok-ზე რაც ახდება, იმიტომ რომ მე თვითონ გული მერევა და კიდევ აგაზე თქვენ რაღაცა უნდა გესაუბროთ უარყოფი ოღონ წავაწყდები ხანდახან ხო სკროლავ არა და გადააწყდები ხანდახან ისეთ რამეს რომ აი გულს რომ აი ამოგიბრუნებს მთელ იმას კარგი გაგებით ვამბობ ლომისობაზე მიდიოდნენ ხო ხალხი და ბიჭი ახალგაზრდა ბიჭი მუხლის ჩოქსი ადიოდა მუხლის ჩოქით და ნუ მე კომენტარებში ხო შედიხარ და შევედი კომენტარებში რომ დედა ხალხო თქვენ გაიხარეთ არ დაიკარგება ქართული სისხლი რამდენიც გინდათ დამიწერეთ რომ აღარ არის მასე და გადაგვარდა ხალხი და გაბოროტ კი არიან გაბოროტებულიც არის ხალხი გაძაღლებულებიც ავარ გაოხრებულებიც ყველაფერი მაგრამ არ დაიკარგება ხალხო აი სადღაცა ისეთი დნმ მიდგა ამ იმაში გენი ისეთი რომ ვერაფერი რომ მე მგონი რომ ვერ წაშლის და კომენტარებში იყო ხალხო ბევრი არ იყო 300 რაღაცა კომენტარი იყო მაგრამ ადამიანები ღმერთს რო შესთხოვენ მთელი გულით რომ ღმერთო მე არ მინდა არაფერს არ შეგთხოვ და ეს რომ რასაც შემოგთხოვსო იმას შეეწიეო ეს იცით რა მაგარი რამეა ეს ისეთი მაგარი მადლია ხალხო ისეთი მაგარითვისებაა რომ შენ რო შეგიძლია რომ სხვისთვის არ იცნობ ადამიანს და საერთოდ არ იცი მაგრამ მე ერთი წერდა რომ გონიო რომ შვილს შესთხოვსო ნუ რას არ უნდა შესთხოვოს არა აქვს მნიშვნელობა ადამიანის შვილს შესთხოვოს ჯანმრთელობაში ახლობელის გამო თუ რა არ არის მაგაზე არ არის ის სხვა ადამიანი რომ მზად არის რომ მთელი გულით ღმერთს უფალსას თხოვს რომ მე არ მინდა ღმერთო არაფერიო და შეისმინე სხვისი ვედრებაო
ისეთი მაგარი რამეა, აი როგორც ზამთარში თოვლი რო იყო და თავისი მანქანებით რო კაცები ბიჭები მიდიოდნენ და მიქონდათ იმ ჩაკეტილი სოფლებისთვის რამე მიქონდათ. ვაიმე რა მაგარი რამეა. მერე რა რო ცუდი ხალხი არსებობს. მერე რა რო ქვეყნის ბოროტია, მერე რა რო არაფერი ეგ არა უშავ. აი მე სულ ვამბობ რომ ინოჩენტესაც ვეუბნები, აი ყაყაჩოებით სავსე მინდორიში რო გახვიდე, ხო? ყაყაჩოებია ულამაზესია და შუაში არის ერთი კაი ძეძვა ეკალი აბოსული, აი ძეძვი უშნო, უმაქნის არაფერი. და მაინც იმას ახედავ, არა? იმდენასი არიან ცუდი, ბოროტი ადამიანები ცოტა, მაგრამ ჭანარი. დაიგრა ხალხი. ახლიდან დაუშიდა. დავკეტო. გაიცადეთ, დავკეტო თორემ. კიდე კარგი რომ სწორედ წვიმა მოდის, ანუ აი სწორედ მოდის თორე ისა, რა ქვია, ფანჯრებს ვამოწმებ რომ არ შემოასხას. ეგეთიც ახდება ხოლმე. მასეთიც მომხდარა რომ ისა ფანჯრიდან ასხავს ხოლმე. თუ დარაბები არ დავკეტე რა. ხო და აი მაგ დროს აი სუვივსები იმით ხოლმე აი არ ვიცი რით, სიხარული, სიამაყე, არ ვიცი, ყველაფერი კარგით ვივსები, როცა ადამიანის, სხვა ადამიანისთვის კარგი უნდა. რაც შეეხება ეხლა უყურე, ხო რამდენი საქველმოქმედო ზოგი ტუფტა, ზოგი მართალია, საქველმოქმედო ლაივები რო იმართება და ადამიანებს ფულს უგროვებენ, ეხმარებიან, ზოგისთვის ძალიან ბევრი ასაგროვებელი და ზღვაში წვეთია, მაგრამ მაინც ხო ყველანაირად წაადგება ადამიანს, მაგრამ ეგ ხო, როდესაც ადამიანს ავადმყოფობის პრობლემები აქვს, რამე ისეთი სერიოზული, რა თქმა უნდა, მესმის. მაგრამ ეს TikTok-ის ყოველდღიური მათხოვრები ვინც არიან. ეხლა ამ რამდენიმე დღის წინ გადავაწყდი ნაწყვეტ ვიდეო. ეგენი მაგათ მე არ მიგდებს, აი ირინა და მისი ქმარია თუ რაც არის, არ ვიცი, თანა მეცხედრე ის რა ქვია, ბექა. არ ვიცი, დაბლოკილი ვყევარ, მე მყავს ეგენი დაბლოკილი, არ მიგდებს მაგათთან ვერ შევდივარ, მაგრამ პატარა ვიდეო სხვაგან დადებული არ მომიგდო, სადაც ეს ბექა ხალხს ეჩხუბება უყვირის და ეჩხუბება და ეუბნება ძალიან დიდი ბოდიშიო, ეხლა რომ მეო, ფული მჭირდებაო. ეხლა დიდი ბოდიშიო, რომ ბინისქირა მინდა 1000 ლარი თვეშიო. რძეშიო, დღეში 20 ლარი მინდა რძეო, ბავშვისთვისო. 600 ლარი თვეში რძეო, 400 ლარიო, დენიო და ინტერნეტიო. დიდი ბოდიშიო, რომ დაიცა კაცო კიდე რა იყო? სიგარეტიც ხო უნდა. დიდი ბოდიშიო, რომ ექიმის ფული მინდაო, დიდი ბოდიშიო, რომ საჭმელი გვინდაო, ჩვენო ეგრე კი არაო, დღეში მე 100 ლარი საჭმელი არ მეყოფაო. დიდი ბოდიშიო, რომ პამპერსები გვინდაო, დიდი ბოდიშიო, რომ ძალიან დიდი ბოდიშები იყო რა და ავიდა სადღაცა ჩემი მოთვლით თვეში ამასაც ჭირდება სადღაც 6-7 000 რომ კარგად იცხოვდეს. კარგად როგორ ხა ისე კი არა მდიდად. ხო და დამაგლიჯეთ ნერვებიო რომ ყოველ დღეო მეო იძულებული ვარო რომ ზივარო და გემათხოვრები თვაკაო იმის მაგივრათო რომ თქვენ თვითონ აქ გქონდეთ შეგნებაო რომ პატარა ბავშვი ყავსო და დაგვერიცხოთო. დილით 150 ლარი საღამოთი იგივე 150-200 ლარი უნდა შეასრულონ. დასახულ ციფრს რომ იტყვიან, არ გავლენ სანამ არ შეგროვდნენ. შოთა დარბაიძეო, მარი და იგი რო არიან ვიღაცა კიო, იმათ სახლი აუშენეს, გაურემონტეს, მოუწყეს. კი ბატონო, კარგია, გადასარევია. 5 შვილი ყავთ, 4 შვილი, არ ვიცი რამდენი, 9 შვილიანი მამა, ისინი კი თვითონაც აშრომობენ. მოკლედ, ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, ჩემი მოთვლით, მე ხო ყველა კიდე არ ვიცი არა, მაგრამ ჩემი მოთვლით სადღაცა
ყოველდღიური მათხოვარი ვინც არის, აი თიც რო არატოკებს და დილითაც და საღამოთიც თხოვლობს, არ ვამბობ ქეთოს და გეიმერებს არა, ვინც ათამაშობს მაგაცზე, არ ვამბობ, ეგ სხვა კატეგორიაა. ეგ მექოინეები და გეიმერები სულ სხვა თემაა კიდე და ეხლა ნინო დამიწეს რა კარგად ახარ გარკვეული მაგტიკ. მარა ვარ, დღე-დაღამბადაზე თვალები ანთებული ჩაცითლებული. ხო და ეს ყოველდღიური მათხოვრები ვინც არიან, ხო? დღეში, ეხლა დარბაიძე ძალიან იყო გაჭიმული, მაგრამ ეხლა დღეში 100 ლარსა ჯერდება რა. დილით 50, საღამოთი 50, ან 80 და 80, ჯერდება. დაბალი სტავკა აქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩაუზიარდა და ძალიან ბევრმა ჩამოართვა ხალხი. ხო და იცით რის თქმა მინდა? მაგაზე მართალი ხალხური სიბრძნეები ხო იცით თქვენა ძალა ერთობაში რო არის. ძალიან ძალა ერთობაშია. ამდენ წურბელას ინახავს. ამ ხალხმა ძალიან ცუდად გაიგო და თარგმნა. ბიბლიას ხო იოველებიდან დაწყებული ყველა თავის ჭკუაზე თარგმნის. ყველა. და ამათაც კარგად გადათარგმნეს, რომ ითხოვეო და მოგეცემაო, პირდაპირ მნიშვნელობით გაიგეს, რომ უნდა დადგე და იმათხოვრო და მოგეცემა. არ შეიძლება ხალხო. თუ ვინმე ახლა დამიწერს, რომ აი იმ გიომარის ბავშვები, 5 ბავშვი და კარგად მიეხმარა ხალხი, კი ბატონო. უნდა მიეხმაროთ, უნდა მივეხმაროთ, თუ კი გვაქვს, მე არავის საერთოდ გადამიცხეა, ღოდიცოდეთ რა. უნდა მივეხმაროთ, როდესაც ადამიანს უჭირს. ავადმყოფებს თავს არა მაქვს, აქ მარტო ამ მათხოვრებზე მაქვს. მაგრამ იცით რა, თუნდაც მაგ ამ მათხოვრებსაც მივეხმაროთ, მაგრამ თვითონაც ხელი გაატოკო. არაო, არ გვინდა მუშაობო, ჩვენ არ ვიმუშავებთ. მერე გამოვიდა ეს ეგენი ცალკე ფენომენია. მერე წევლიან ამ ხალხს რა დღითაც წევლიან, ვაიმე დედა, ვაიმე რა ენა პირით ვერ გეტყვით და ისა. იქუთაისელი დები რო არიან კიდე, რავი ქვეყანა ხალხო ვინ არა და რის თქმა მინდა იცით. ეს ირნა გამოვიდა და რაო თქვენ აგვებო, აი ეგრე უძახის ხალხს. თქვენ ასეთებო, თქვენ ისეთებო, თქვენ ეგრე გიქენით, ვერ გავიმეორებ ხალხო, დიდი მორიდებული ქალი არა ვარ, მაგრამ მართლა ვერ გავიმეორებ მაგ სიტყვას. ისაო, ჩემი ქმარიო, რო ამბობთო, რომ იმუშავეო, 800 ლარზეა, 800 ლარი აქვსო, ხელფასიო და 800 ლარიო, რაში გვეყოფაო ჩვენ, 2 დღე არ გვეყოფა 800 ლარიო და ვინ უნდა შემინახოსო მე? არ ვიცი ხალხო, ვინმე შეინახოს, რა ვიცი, არ ვიცი. ოღონდ მალადეც მაგათ ხო უცხოელი არავინ არ ურიცხავთ, მაგათ ის კაი იმ გეიმერებს უცხოელებიც აყავთ, რავი ბევრი ისინი ვინც არიან, იქ სხვა თემაა. მაგრამ აი ამ ყოველდღიურ მათხოვრებს ხალხო, ისეთი ხალხი ურიცხავს, რომელსაც ანგარიშზე უდევს ბოლო 2 ლარი, ან ბოლო 5 ლარი და ისე ლანძღავენ ვინმე თუ 1 ლარი ჩაურიცხარ, შენი 1 ლარის მათხოვარი ვარო? თუ ვინმე მხურდები გადაურიცხა, 9 თაობასაც წევლია. ხო და იცით რის თქმა მინდა, აი ეს ხალხი, რომელიც ბოლო კაპიკებს ურიცხავს ჯანმრთელ, ჯანსაღ, სახსალამად, ახალგაზრდა ადამიანებს, იმიტომ რომ მუშაობა ჯერ ერთი რო არ უნდათ, ნერვები არა აქვს, ნერვოზი აქვს და ვერ იმუშავებს, მაგრამ მუშაობა არ უნდათ და გარდა იმ მაგისა კიდე კარგი ცხოვრება ეკუთვნით, თურმე, მაგათ, იმათ და ამ ბეჭავმა კიდე ვინც არის, ვინც ჩაურიცხა რა, ბოლო კაპიკები. მადლობაც არ მიიღო. არ ვიცი ხალხო, არ ვიცი, იმდენი რამე არ ვიცი რომ რა გითხრათ. აი ხა დავკეტე და ვიგუდები. ადგე უნდა ისე, ეხლა მზე გამოვიდა. გიჟივით არის ეს ამინდი რა, გიჟივით. რაღა ხალხი და რაღა ამინდი. ხო და ეგრია საქმეები. ხო და ეხლა ეგ ყველაზე ნაღდი არის მათხოვრობა. გაправებულია, სირცხული არ არის, იმიტომ რომ ღმერთმა თქვაო, რომ ითხოვე და მოგეცემაო. ხო და ყველაზე მაგარი ეგ არის რა.
გაიწყვეტი აი შუბლის ძარღვი და მიდი. არ ვიცი. გამაგიჟის. არ უყურებ როგორ გითხრათ, თუ ავსკროლავ და შემხვდა ხო, თორე მაგათე ლაივებს რა მაყურებინებს ხალხო ისა. აგე ალეკო კულინარი ალეკო რო არის იმას უყურებ ხოლმე ლაივი როცა აქვს ხოლმე აუცილებლად თუ კაი რჩევებს იძლევა რაღაცის რეცეპტს კითხვებს აძლევენ პასუხობს და კაია სასარგებლოა და კიდე მაგნაირი რამდენი რუსებს უყურებ ბევრს უკრაინელებს ბევრი ინფორმაციასაც ვიღებ მაგრამ სისულელეებსაც ძალიან ბევრს უყურებ აი ძალიან ბევრს აო და ეხლა ბოლო ჩავიწერე რა მაგრამ მე რო დავფიქრდი არა ეს ალეკო ვინიცნობთ არ ვიცი მუშაობდა აღარა მუშაობს ეს კაცი შეფ-პოვარი იყო შეფ-მზარეული და ეხლა სახლიდან აქვს ვიდეოები აკეთებს ისევ რაღაცებს რეცეპტებს უყვარს თავის საქმე და აგრძელებს რა ხალხს ეხმარება ბევრ რამეს უზიარებს ხო და ესა ქალია კიდე ერთი ქართველია არ ვიცი მეგრელია თუ არა ვერ გეტყვით სადაური ქართველი, დასავლეთელი ქართველი კი არის, მაგრამ მოსკოვში აქვს რესტორანი თავისი და ისიც ძალიან კაი რეცეპტებს იძლევა ხოლმე. ხო და ეს ალეკო უფქვილოვო, უშაქროვო, ასეთიო, ტორტიო 16 ფენიანიო გააჭრა ეგეთი ბლინის ტორტი იყო. და ეს ბლინის რეცეპტი იდო რა ჩაგვაწერინა და ქონდა ნუშის ფქვილი. ეხლა ხალხი რო არ დაიტანჯოს, ჩემთვის ვიფიქრე, აი ძალიან ბევრი ვცადეო, ძითო არ გამოდის, აუცილებლად არაჟანი უნდაო, არაჟანი და წყალიო და კვერცხი რაღაცები იყო, ხო და სათუთი გასაკეთებელი ბლინიაო. კრემი იყო, რა თქმა უნდა, დამატკბობელით არაჟანი თუ რა ვიცი რა იყო, მოკლედ უშაქრო კრემი იყო, დამატკბობელით გაკეთებული და ჩვეულებრივ რაწყობილი ტორტი დიაბეტიანებისთვის, ვისაც დიეტაზეა იმათთვის იოლეს გასასვლელი ტორტი. ხო და ჩემთვის ვიფიქრე, რომ ამ ბლინებს რომ ამდენი არ ელოლიაო მეთქი, ჩემთვის ვიფიქრე, ეს ნუშის ფქვილი, აქ კი პრობლემა არ არის, გინდა ნუშს იყიდი და გაატარებ და დაფქვავ და გინდა იყიდება ნუშის ფქვილი, მაგრამ საქართველოსთვის ვამბობ, ჩვეულებრივი იგივე ყველაფერი რო გაუკეთო და ნუშის 70 თუ 75 გრამი უნდა ნუშის ფქვილი, ბევრი კი არა, დიდ არაფერს არ აკეთებს. ჩვეულებრივ კრახმალი რო გაუკეთო, იმნაირადვე კარგი ბლინები გამოვა. ჩვეულებრივ. ხო და ჩავიწერე, ინოჩეტე დამცინი, სუპასტა და ფურცვით როგორ უზიხარო. თქვა დამაცადე რა რეცეპტი ახალი ვეძებ მეთქი. ხო და ჩავიწერე და აღარ გამიკეთებია, იმიტომ რომ მე ვიფიქრე რომ აბა მეთქი კრახმალი, ნუშის ფქვილიც არ არის პრობლემა, გავაკეთებ. ხო და ასე ეგეც გასაკეთებელი მაქვს საცდელი. ოღონდ გარეგნულად იყო გადასარევი, აი რომ გააჭრა ხო, აი ამ სიმაღლე, კაი მაღალებად 16 ფენა და როგორც ის მედოგი რა ქვია, მედავიკ, ხო, მედოგი, თაფლის დამცხვარი რო არის ხოლმე ფენაფენეები რო ჩანს, შრეები, ზუსტად იმასა გავდა. ხო და მომინდა. კაი ხანია ნამცხვარი, კაი ნამცხვარი მინდა. ხო და რამე უნდა გავაკეთო. ეს ბლინის ტორტი კი, კაია, მაგრამ გამიკეთებია. ოღონდ კაკაოიანი ბლინები გამიკეთებია და მე ეს შოკოლადით, უშაქრო შოკოლადით დამიკრემია. მაგრამ იგეთი არ არის მე ნამცხრობას არ მიწევს. ანუ კრემიანი ნამცხვარი მინდოდა. კრემი მინდა, კრემი. და გავაკეთო რამე კრემი. უფქვილო კრემი ვიცი და შაქრის მაგივრად კიდე გავუკეთებ დამატკბილს და გამოვა რამე არა. და ეგრე ვეღარ აი გულიდან ნერვები არ მაქვს, ნეტა მოვდიოდე ხშირად. რომ მოვდიოდე ხშირად, რაღაცა სტიმული მექნებოდა, რომ ან თქვენ გაგიზიაროთ, ან რაღაცა გავაკეთო თქვენ და არაფრის ხალისი აღარ მაქვს. მოვკვდი რა, მოვკვდი. რა აზრი აქვს, ცოცხალი ვარ, მაგრამ
ხალის რო დაკარგავ ადამიანი ძალიან ცუდი რამეა. მით უმეტეს ესეთი ადამიანისთვის მე რო ვარ. მე მთელი ჩემი ცხოვრება ჩქეფაზე და რავი რაღა იმაზეა დამყარებული. აი ლეო ლომი ვარ, ლომი. და ამ დროს მაწანწალა კატაც აღარა ვარ. მაწანწალა კატაც აღარ დარჩა ჩემი ლომობიდან. წავედი ახლა მე და გიმშვიდობებით ხალხო. ცოტა ხანი ხო ვიჭორავე თქვენთან. რაღაცა ჭორაობა ხომ მინდა ხოლმე. იმ გამყავდა სტუმრად ერთი დღე და მორჩა. მე ერთი დღე გავედი შევხვდით ბარში, ცოტა ხანი დავსხედით, ცოტა ხანი ვიჭორავეთ, ეგ არის. ვის ვეჭორავ ამ ჩემ ქმარს, რა შეაინტერესებს ჩემი აზრები YouTube-თან დაკავშირებით, YouTube-ი არა, TikTok-თან დაკავშირებით ვერ იტანს. ისაც უმეჭხობება გამოდი მაქედანო. ხო და ეგრე, ეხლა იცი რა, ძალიან კაი გოგო ვიქნები, დაიცა რომელი საათია? 6 საათია. ხომს ვერ ვიტყვი ეხლა, ვერ შეგპირდებით, მაგრამ ძალიან კაი გოგო ვიქნები, კაი ჭადები შევაგრიალო ეხლა მე. კაი. ფიქრიას თქვენი მაქვს. ამას კიდე ეხლა ჭადი გაჭერი, ჭადი ჭადეს, შიგ და if. ნამდვილი if იქნება. მერე კიდე მიკვის რატო არ ვიკლებო. დილით ჭამ, აი ამ ხელა პატარა, რავი რამდენ გრამს, 40 გრამს, 50 გრამ პურს. დილით აუცილებლად ჭამ კარაქიან პურს. ნუ დილას არ მიჭამე, დილას არ მისაუზმია, გავახალტურე. მე მთელი დღე აღარ მივირთმევ პურს, არა ვჭამ მაკარონს, შეიძლება კვირაში ერთხელ 1-2 კოვსი. არა. ან ბროკოლის მოვიხარშავ ხოლმე, ან წვალელობიო მაქვს პირველ, ეხლა 2 დღეა წიწიბურა ვჭამე და ხორცი. ან თევზი, ან რა ვიცი, ეხლა გუშინ და დღეს ისა მქონდა კრევეტები. რა ქვია იმას, წიწიბურასთან ერთად. წარე სოუსი მოვასხი რაღაცა და მივიჭი. რატო არ ვიკლებ? უმოძრაობა რა შუაშია, მაინც კალორიებს ავკრეფავ, ეთყობა საიდანმე. მე ვიცი საიდანაც ბალია ეხლა შემოსული და დღეში აი ამდენ ბალს ვჭამ. ერთ მუჭას, ადაჰა, მეც არა. ბალი მაშინებს. საზამთროს მივირთმევ. საზამთრო შემოვიდა, უკვე ნორმალურია, იჭმება, კაია რა. საზამთროსაც სადილის მერე, ვახშმის მერე 2 ნაჭრ. პატარა ნაჭრებს, აი პატარა სამკუთხედებს 2-2 ვჭამ. კაი, ეგეც. სხვა რა? რატო არ ვიკლებ? არ ვიცი. ძნელია ძალიან. გაძნელდა და კლება ძალიან გაჭირდა. ჩემი ქმარი წვალობს, მაგრამ 1 კილო, არა, 2 მოიკლო, იმან მგონი 1 ისევ მოიმატა. მაგრამ ეგ მაკარონსაც მიირთმევს, ტკბილეულებსაც ჭამს, ინოჩენტეს არ შეუძლია თუ სადილის მერე ტკბილი რამე არ მიირთვა. გუშინ არა, კვირას გავაკეთე ტარტი, დიდი. რითქიდა მეთქი მეუთხარი ჯემით თუ შოკოლადით მეთქი და მიყურებს და ორივეთიო. ავდექი ეს და ფორმა ხო მგვალი შუაში იმასქენი გაუკეთე ზღვარი იმით ქაღალდით რა, გამოსაცხობად და ნახევარი შოკოლადიანი იყო, ნახევარი ჯემი. გარგარის ჯემი. და ორივე ქონდა და გუში მორჩა, მიასვენა. მე არ მიჭამე არც ერთი ნაჭერი. ტკბილი იყო ისეთი ჯერ ისე ვარ გადაჩვეული, რომ შაქრიანს ვერაფერს ვეღარ ვჭამ. ხო და ისა. უტკბილოთ არ შეუძლია ყოფნა და რანაირად მოიკლებს, აბა ხილის გარეშე არ შეუძლია უზომოთ. თან 1 და 2 ხილი კი არა, 3 და 4 უნდა იყოს. ეხლა ხვალესაყიდი მაქვს. ბალი მქონდა, ლეღვი გარგარს არ მივირთმევთ არც ერთი, იმიტომ რომ გარგარის ჭამა და ნაღველი საფეთქება ერთია. თუ კანი გააცალა, კიდე არ აუშავდა. საზამთრო ბალი, ლეღვი, ბუშბალას რა ქვია? ესპოლა, ბუშბალა ქვია, ესპოლა. ეგ აგვაქვს ეხლა ხოლმე სახლში. ატამი შემოვიდა, მაგრამ კაპიკად არ ვარგა.
და აიქრე. წავედი, ეხლა თორე კიდე კაი ხანი ვირაყრაყები მე ხო იცით? მის კარტი არ მიცვდება. აბაჰე და აბაჰო ხალხებო. გავაღო ეხლა ისა. კარები თორე გავიგუდეთ. წავედი ხალხებო, ყველაფერი კაი გისურვებთ. ყველაფერს სიკეთეს გისურვებთ აბსოლუტურად. კოცნით ყველას აბაჰე და აბაჰო, წავედი.